სოფლების მიხედვით საჭიროებებისა და პრიორიტეტების კვლევას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და გამგებელი შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებთან და ხალხთან ერთად ახდენენ მთისპირი, მერია, კონჭკათი, სილაური, ჯუმათი, ბაილეთი, ნარუჯა, ასკანა, ბახვი, ნაგომარი, ვაკიჯვარი, ლიხაური. ამ სოფლების მცხოვრებლებმა შეხვედრებზე უკვე დაასახელეს ის პრობლემები, რომელთა გადაჭრასაც პირველ რიგში ითხოვენ. ფართო ჩამონათვალში გზის გაკეთება, წყლის მილების შეცვლა, სასაფლაოებისა და საყანე ფართობების შეღობა და სხვა აქტუალური და სოფლისათვის საჭირბოროტო საკითხების პირველ რიგში დაყენება ხდება. სოფლის განვითარების მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში შეხვედრები სოფლებში კვლავაც გაგრძელდება. პირველ ეტაპზე ყველა იმ პროექტის ხარჩაღლითვის მომზადება მოხდება, რომელიც სოფლებშია მოსაგვარებელი. შემდეგ კი მოსახლეობა თავად აირჩევს, რომელია პრიორიტეტული და პირველ ეტაპზე გადასაჭრელი. შეხვედრები გამოირჩევა აქტიურობით, რადგანაც სწორედ იმ მოსახლეობის საჭიროებებზე არის ორიენტირებული ესეთი შეხვედრები. ჩვენ ამ შეხვედრების დროს გარკვეულ მობილიზებას ვაკეთებ საზოგადოებისა, ძირითადი სიტყვა რა თქმა უნდა ეთქვის სოფლის მოსახლეობას. თითოეული სოფლიდან მოგვაქვს 7-8 დასახელების პრობლემა. ეს არის გზის რეაბილიტაცია, ეს არის წყლის სამუშაოების ბაღის შეკეთებები, ეს არის სასაფლაოს შემოღობა, აი ყველა მიმართულების ინფრასტრუქტურული პროექტები. ამის შემდეგ გამგეობის შესაბამისი სამსახური მოახდენს ხარშაღრიცხვის მომზადებას ამა თუ იმ ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისთვის. შემდგომ ეტაპზე ეს იქნება უკვე მარტისთვის დასაწყისი, სადაც უკვე კიდევ შევხვდებით მოსახლეობას და გავაცნობთ, რომ ის პრობლემები, რომლებიც მათ დააყენეს ჩვენს წინაშე აი ამ მიმდინარე შეხვედრებზე, თითოეული პრობლემა რა ღირებულების სამუშაოს ითვალისწინებს. ამის შემდეგ უკვე მოსახლეობასთან ერთად გადავწყვეტთ, თუ რა ეს სამუშაოები ჩატარდება სოფლის ხარდამჭერი პროგრამით.